Una gaketebuli qo gzis ganatebai, arts gzis ganateba gaketes da arts qveri e rat gresia ger tqetxedat. Puli orjer gatmoqitxa. Analogiul pact gachenet, gamopul, tankeri, romlebic, i harjeba, aramiz nobriva, ca și mogiul. Ყველა სტრატეგიული ობიექტი ელემენტარულად აღიქვა მიკი და რუსეთს. ყველა სტრატეგიული ობიექტი და ვინ არის ეხა? არა, დამთავრდა ეხა თქვენ და საკამოთ არა ვარ მოსული. რას ვიტყვით? მოვიტყვით ესა სოფელმა გამოიყო ამაზე თანხა, ხო? შარშა რას გამოიყო? გაკეთდა, რას გაკეთდა? თანხაში ყველაფერი ზის, იმიტომ რომ არ არიან ისეთ სულელები ამ ფულს ხელი მოკინონ ვინმე, ვინ გაიბორტებსავს, ხო? ხოდა წელს ეხლა ელოდებიან რომ ფული ისევ გადაერიცხოს. ხელახლა გაამზადებენ, რაღაცა მიცემული ღობებს აკეთებენ. და 7000 ლარი დაიხარჯა ამ ყველაფერს გაკეთებას. არა, 7 არა არ დახარჯული და ჩანს კიდევაც რო არ არ დახარჯული. გასო იქ ანგარიში ყველაფერი აჩვენეს და არაფერი არ არის მასე დახარჯული. კაპიკში არ არის გარღვა მე. თუმცა მოსახლეობა აცხადებს რომ რამდენიმე წელია ითხოვენ ამ პრობლემას. რა სიტყვაა რა რამდენიმე წელი? რამდენიმე წელია ითხოვთ ამ პრობლემას ერთი მითხარი? შარშანი ხო? ერთი წელი არ არის ჯერ ერთი. და რამდენიმე წელიო და ერთი წელი არ არის. შარშა შემოდგომას დაიწყო და ეცა. და შარშან გელიდან მოყოლებული დაგაკეთდა. აი ესა და თქვენ ხედავთ ა? აი ეს ჩაასხეს ბალავერი და всё. მეტი არაფერი არ არის გაკეთება. გამოყოფილი ფული რაც იყო 7000 ლარი ესაწავიდა. არ ვიცი, ეს სანხავ არ იყო ამაში. სოფლის პროგრამის თვალსაზრისით ნამდვილად შარშან დაიწყო სკვერის მოწყობის სამუშაოები. გაზედაც შესაბამის სამუშაოები გატარდა, ჩატარდა ნაწილობრივ რეაბილიტაცია და წელს უკვე წევანდელი წლით დაიდო ახალი ხელშეკრულება, რომლითაც დასრულების სამუშაოები იქნება ჩატარებული სკვერთან დაკავშირებით. სოფლის პროგრამით, რა თქმა უნდა, რაც შეეხება გარეგანათებას, გარეგანათებასაც მიმდინარეობს, უკვე ხელშეკრულება დადებულია, მიმდინარეობს სამუშაოები და უახლოეს მომავალში იქნება ისიც დასრულებული წევანდელი წმის. რა თქმა უნდა, ხელშეკრულების მოქმედების ვადებია ეს სადღაც შემოდგომის პერიოდისთვის და იქნება უკვე დასრულებული წევანდელ წელს. შარშან ვერ მოხერხდა იქიდან გამომდინარე, რაც იყო თანხა გამოყოფილი, იქნა სრულად ათვისებული, მაგრამ სამუშაოები გაცილებით მეტი აღმოჩნდა დიდი მოცულობის და ამიტომ მოუწია წევანდელ წელს გადმოსვლა და გაგრძელება სამუშაოების წევანდელი წმის.